და ჩვენ გვერდზე 1 გექტარია და დამიფასებს 10000 ლარს. და არაფერს არ იხდის და როცა გაიყიდება, გაიყიდება. აი სახელმწიფო რეტრი შენა 5 წელიწადში თუ არ გადამიხდი, ყველაფერი 85 ლარს და ამ კონფისკაციას გამიკეთებ, წავაის და მოიყვანს 200 კილო ლობიოს და ნალოქსაც გადაიხდის, წმის გადასახადსაც გადაიხდის და ყველაფერს გაიყიდებ. პროექტის ფარგლებში საქართველოს ევროპულ გზაზე ჩამოყალიბდა ყველა რეგიონში ადგილობრივი საკონსულტაციო საბჭო, რომლის ფარგლებში საჯარო მოხელეები, მეწარმეები და სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები მსჯელობენ რეგიონისთვის პრიორიტეტულ მინიმუმ სამ სექტორზე, რასაც პოტენციალი აქვს ევროკავშირის ბაზარზე ექსპორტის მიმართულებით. რამოდენიმე მიმართულებით ჰქონდა დისკუსია. ერთ-ერთი ყველაზე პრიორიტეტული მიმართულება შეირჩა როგორც მეხილეობა თავისი ქვე მიმართულებებით, მეორე მიმართულება შევარჩიეთ მეფუტკრეობა და მესამე მევენახეობა. განვიხილეთ ის პრობლემები, რაც აბრკოლებს მეწარმეებს, რაც ხელს უშლის მეწარმეებს ექსპორტის მიმართულებით, გადაჭრის გზები, ვინ არის შესაბამისი მხარე, ვინც შეიძლება ჩაერთოს და რა ფორმით ამ პროცესში და შედეგები გვექნება ცენტრალურ საკონსულტაციო საბჭოზე გატანილი 12 ივნისს, როდესაც გვექნება ცენტრალური შეხვედრა, სადაც ყველა რეგიონიდან, 10 რეგიონიდან და ცენტრალური ხელისუფლებიდან ვიმსჯელებთ წარმომადგენლები ძირითად გამოწვევებზე მცირე და საშუალო საწარმოსთვის.